მას შემდეგ, რაც გაირკვა, რომ ექარის განათლების ევროპულ რეესტრში აღარ ვიძებნებით, ენქას მოქმედებამაც არ დააყოვნა და საქართველოს განათლების ხარისხის ეროვნული ცენტრი 2 წლით დაკვირვების ქვეშ მყოფი სააგენტოების ჩამონათვალში გადაიყვანა. ენქა განათლების ხარისხის ევროპული ასოციაცია, რომლის წევრიც 2019 წლიდან გავხდით. იმ დროს ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი ვაშაკიძე იყო, რომელიც ასე აღწერდა ენქაში გაწევრიანების ბედნიერებას. ასე ვთქვათ. ეს არის უდიდესი მიღწევა უმაღლესი განათლების სისტემისთვის. ერთგვარი აღიარება იმის, რომ დღეს საქართველოში მოქმედი განათლების ხარისხის განვითარების სტანდარტები და პროცედურები ევროპული სტანდარტის შესაბამისია. ენქას წევრობა ნიშნავს ნდობის გაზრდას, საგანმანათლებლო პროგრამების მიმზიდველობას უცხოელი სტუდენტებისთვის, ასევე პროფესორ-მასწავლებლებისთვის და საქართველოში გაცემული დიპლომების აღიარების გამარტივებას ევროპაში. აი ეს თქვა ვაშაკიძემ 6 წლის თავზე ჩვენ აღარ ვიძებნებით განათლების ევროპულ რეესტრში და ექარში და კითხვის ნიშნის ქვეშ დგას უკვე ენქას წევრობაც. ექარის ბორდი ლაშა მარგიშვილს, ანუ ამჟამინდელი განათლების ხარისხის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელს წერს, რომ ცენტრი ვერ აკმაყოფილებს წევრობისთვის მოთხოვნილ კრიტერიუმებს და მოუკიდებლობასთან დაკავშირებულ ერთგვარ სტანდარტებს. წერილში შეშფოთებას გამოთქვამენ ცენტრის ორგანიზაციული და ოპერატიული დამოუკიდებლობის საკითხზე. შესაბამისად, ენქას სრულუფლებიანი წევრობიდან განათლების ხარისხის ეროვნული ცენტრი დაკვირვების მქვეშ მყოფი სააგენტოების კატეგორიაში აღმოჩნდა, სადაც მომდევნო 2 წლის განმავლობაში ვიქნებით წარმოდგენილი, რაც იდეაში ნიშნავს, რომ ჯერ კიდევ გვაქვს პროცესების შემოტრიალების შანსი. განათლების ექსპერტები თუ აკადემიური სფეროს წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ექარის რეესტრიდან ამორიცხვის შემდეგ ახლა უკვე საფრთხე იმისა, რომ შესაძლოა ცენტრმა ენქას წევრობაც დაკარგოს, საკმაოდ მაღალია, რაც უმაღლესი განათლების სისტემისთვის სერიოზული რეპუტაციული ზიანია და მათ შორის შესაძლოა გამოწვევები შეიქმნას ქართული უნივერსიტეტების პროგრამების აღიარების კუთხით და ჩვენი სანდოობა დადგეს ეჭვქვეშ დასავლური უნივერსიტეტებისთვის. საქართველოს ექარის რეესტრში 2019 წელს გამოჩნდა, მინდა შეგახსენოთ და ასევე ისიც მინდა შეგახსენოთ, რომ 2019 წლიდან ვირიცხებით ჩვენ ენქას წევრად. რაც პირდაპირ იმას ნიშნავს, რომ განათლების ხარისხის ეროვნული ცენტრი შემოწმებულია და მის მიერ შემოწმებული აკრედიტებული თუ ავტორიზებული საგანმანათლებლო პროგრამები არის ერთგვარად სანდო, ასე ითვლება, ანუ ევროპულ სტანდარტთან შესაბამისობაშია. და ასე მაგალითად, როდესაც მიდიხართ გაცვლით პროგრამაზე, ან სხვა საფეხურზე აგრძელებთ სწავლას საზღვარგარეთ, ენქას წევრობა გიმარტივებთ ყველა საფეხურის გავლას, იოლად ხორციელდება საგნების პროგრამების საგანმანათლებლო დაწესებულებების აღიარება, თუნდაც უნივერსიტეტებს შორის გაცვლითი პროგრამების შემუშავებისას ორმაგ დიპლომებს გულისხმობ. განათლების მკვლევრები აცხადებენ, რომ თუ კი ენქას წევრობასაც დავკარგავთ, იმედი ვიქონიოთ, რომ პროცესები სასიკეთოდ შემოbrunდება, თუმცა ისინი ფიქრობენ, რომ გარდა იმისა, რომ ეს მნიშვნელოვანი რეპუტაციული ზიანია საქართველოს უმაღლესი განათლების სისტემისთვის, მკვლევრები იმასაც ამბობენ, რომ ეს გავლენას მოახდენს სამედიცინო განათლების დიპლომების აღიარებაზეც. ანუ ირიბი გავლენა ამაზე ექნება, იმიტომ რომ სამედიცინო განათლების დიპლომს სამედიცინო განათლების ფედერაციასთან გვაქვს, ასე ვთქვათ, აღიარებს და მას ენქასთან კავშირი შეიძლება პირდაპირ არ აქვს, მაგრამ ექსპერტები ამბობენ, რომ ევროპული რეესტრიდან ამორიცხვა ასოციაციის წევრობის დაკარგვის შესაძლოა ირიბი გავლენა იყოს სხვა ორგანიზაციის წევრობაზეც. ამ შემთხვევაში კი, რა თქმა უნდა, ვგულისხმობ სამედიცინო განათლების მსოფლიო ფედერაციას. სპეციალისტების განმარტებით შესაძლოა ახლა რაც ხდება, არ ნიშნავს იმას, რომ ვინმეს დიპლომის აღიარებაზე დღეს შეიძლება პრობლემა შეექმნას, თუმცა ფიქრობენ, რომ უფრო ბევრი ბიუროკრატიული საფეხურის გავლა გახდება საჭირო სამომავლოდ და მეტი კითხვის ნიშანი იქნება ქართული საგანმანათლებლო წრეების მისამართით, მათ შორის პროფესორ-მასწავლებლების და უნივერსიტეტების მისამართით. ხარისხის განვითარების ცენტრის საქმიანობა და ხარისხის განვითარება საქართველოში არის პრობლემატური. მიუხედავად იმისა, რომ ეს ორგანიზაცია იყო ენქას წევრი, იყო რეესტრში ექარის, რაც მნიშვნელოვან უპირატესობებს ანიჭებდა, მათ შორის არის სამედიცინო განათლების მსოფლიო ფედერაციის წევრი და ეს მნიშვნელოვან შეღავათს აძლევს ჩვენს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებს. ეს ცენტრი არ თვითონ ყოფილა დამოუკიდებელი. საქართველო არის ყველაზე აქტიური პარტნიორი ერაზმუსის პროექტებში, სადაც
გაცვლით პროგრამებში მონაწილეობენ პროფესორები, სტუდენტები და ასე შემდგომ. ეს პირდაპირ არ დაარტყოს და ერაზმუსის პროგრამები მანამდე ხორციელდებოდა და გაცვლით პროგრამებში მონაწილეობდნენ, თუმცა ევროპული უნივერსიტეტების დაინტერესება იმ ქვეყნის მიმართ, სადაც ეს განათლების ხარისხის ცენტრის საქმიანობა კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, რა თქმა უნდა, შევეცილებული იქნება. სულ რომ არ არსებობდეს ევროპა, მაინც ჩვენთვის მნიშვნელოვანი უნდა იყოს, რომ ის პრინციპები, რაც არის ჩადებული ევროპულ ხარისხის განვითარების სისტემებში, რაც გულისხმობს მაგალითად უნივერსიტეტების ავტონომიის დაცვას და საუნივერსიტეტო სისტემის მართვის არა მიკერძებულ პრინციპებს, რაც გულისხმობს იმას, რომ კონკრეტული პარტია არ უნდა იყოს ჩართული უმაღლესების შიგნით გადაწყვეტილებების მიღებაში, ეს უნდა იყოს დაცული მიუხედავად იმისა, გვინდა უცხოელები ჩამოვიდნენ თუ არ გვინდა ევროპის ნაწილი იყოს თუ არ გვინდა. ევროპული საგანმანათლებლო რეესტრიდან ჩვენი ქვეყნის ამ რიცხვაზე საუბარი ჯერ კიდევ 2024 წლის დეკემბერში დაიწყო, როცა ეგ არის რეგისტრაცია ხარისხის ეროვნულ ცენტრს ოფიციალურად შეუჩერდა და 2023 წელს არსებული ხარვეზის საფუძველზე შემოწმებად ჩატარდა, მათ შორის ყველაზე კრიტიკული შეფასება გახდა დამოუკიდებლობის ნაწილში, რომელიც სრულად შეუსაბამოდ შეფასდა. გარდა იმისა, რომ შეფასებაში ხვდებით მნიშვნელოვან შეუსაბამობებს და კითხვის ნიშნებს ცენტრის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით და მათ შორის პოლიტიკურ გავლენებთან, ასევე ხვდებით იმასაც, რომ მათ შორის ცენტრის თავმჯდომარე, საბჭოს წევრები დანიშნულია პრემიერ-მინისტრის, განათლების მინისტრების და სხვა მინისტრების ჩართულობით, მოკლედ მათი ჩართულობის შედეგად, ასევე შეფასებაში წერია, რომ აკრედიტაციის და ავტორიზაციის საბჭოს წევრები ხშირად ცვლიან ექსპერტების შეფასებებს, თანაც სრულიად დაუსაბუთებლად. დღეს განათლების მინისტრი წულაძე გვამშვიდებს და გვეუბნება, რომ ყველა პრობლემა, რაც ცენტრის შეფასებისას გამოვლინდა, აღმოფხრილია და ენქა და ეკარი ასე სწრაფად არ მუშაობს, თუმცა მოთხოვნა გაგზავნილი აქვს, რომ ახალი დელეგაცია ჩამოვიდეს და ყველაფერი ხელახლა შემოწმდეს. ვნახოთ რეალურად რა შეიცვლება. განათლების ექსპერტები, საუნივერსიტეტო აკადემიური წრეების წარმომადგენლები კი ფიქრობენ, რომ იქამდე ვიდრე ქვეყნის კურსის დაშორებული ევროპულ ღირებულებებს დიდწილად არ ელიან მოკლედ ვითარების გამოსწორებას, მაგრამ მაინც ვნახოთ რა იქნება.